δεν σας δεν όλο το πισάκι αριστερά της εξέτασης. Κράτησα μισή ιδέα του παλιάδου. Ευθέκης Facebook που έρθει, στέμα που ξέρω, παίρνω σε δρόμο. გამარჯობა. ეს გადაცემა ჰეშტეგია და დღეს მთავარ თემებს გაგაცნობთ ჩვენ ლევან დევაძე და მარიან ტაკიძე. მოგესალმებით და მოკლედ გაგაცნობთ თემანდელ ჰეშტეგებს გადაცემის პირველ ნაწილში საარჩევნო სისტემის შესახებ ვისაუბრებ ჩვენ სტუმარი მალხაზ ნაკაშიძე კონსტიტუციონალისტი იქნება. ხოლო გადაცემის მეორე ჰეშტეგი კორონავირუსია დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ბოლო ინფორმაციით კორონავირუსის 9 დადასტურებული შემთხვევაა საქართველოში. 4 მარტს კორონავირუსი დაუდგინდა იტალიაში მცხოვრებ საქართველოს მოქალაქეს. კორონავირუსის გავრცელების თვალსაზრისით ერთ-ერთი ყველაზე მაღალი რისკის ქვეყანაა იტალია და ეკატრუდუა, რომელიც წლებია უკვე იტალიაში ცხოვრობს, ჩვენი სტუმარი იქნება. ის Skype-ით ჩაგვერთვება და იქ არსებული ვითარების შესახებ უფრო მეტს გვეტყვის. გადაცემის მესამე ნაწილში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის საოჯახო საცხოვრისის შესახებ ვისაუბრებ ჩვენი სტუმარი მაია შიშნიაშვილი, ორგანიზაციის ხელი ხელს ხელმძღვანელი იქნება და უფრო მეტს გვეტყვის იმ სახლების მნიშვნელობისა და საჭიროების შესახებ, რომელთა გახსნაც თბილისში, გურჯაანსა და ბათუმში იგეგმება. ასევე ჩვენ პირდაპირ ეთერში Facebook გვერდზეც ვართ, სადაც შეგიძლიათ გაგვიზიაროთ მოსაზრებები ჩვენს ჰეშტეგებთან დაკავშირებით, ასევე მოგწერეთ თემები, რომლებიც თქვენი აზრით უფრო მეტ ყურადღებას საჭიროებს. ახლა კი და დაუბრუნდეთ ჩვენ პირველ ჰეშტეგს. პირველი ჰეშტეგი, ლევან, როგორც უკვე აღნიშნეთ, არის საარჩევნო სისტემა, თუ როგორ ჩატარდება 2020-ის საპარლამენტო არჩევნები ოქტომბერში. ამის შესახებ მოლაპარაკებები უმრავლესობასა და ოპოზიციას შორის უკვე თვეებია მიმდინარეობს, თუ რა ეტაპზე ახლა მოლაპარაკებები და რა სავარაუდო სისტემა შესაძლოა შეირჩეს. ამის შესახებ გვესაუბრება მალხაზ ნაკაშიძე, კონსტიტუციონალისტი, ის ჩვენი სტუდიის სტუმარია და შეგვიძლია მოვიხმოთ უკვე. მოგესალმებით ბატონო მალხაზ. მოგესალმებით. დიდი მადლობა რომ იღებთ ჩვენ გადაცემაში მონაწილეობას და შეგვიძლია უკვე დავიწყოთ ამ ისევ აქტუალურ თემაზე საუბარი. დღეისთვის რა ეტაპზეა მოლაპარაკებები, ასე ვთქვათ, ხელისუფლებასა და ოპოზიციას შორის, რაზე შეთანხმდნენ, ან როდის არის დაგეგმილი საბოლოო შეთანხმების მიღწევა, ასე ვთქვათ. მოგესალმებით, პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის, ვიდრე ამ თემაზე დავიწყებდეთ საუბარს. პირველ რიგში მინდა მხარდაჭერა გამოგიცხადოთ აჯარის ტელევიზიის ჟურნალისტებს. მე ვფიქრობ რომ ხელისუფლებისგან დამოუკიდებელი და მიუკერძოებელი ტელევიზია ძალიან მნიშვნელოვანია ყველა ჩვენთაგანისთვის და აუცილებელია, რომ ყველა მოქალაქე მას კარგად გაეაზროს და მხარდაჭერა გამოუცხადოს ტელევიზიას. სხვათა შორის ეს პირდაპირ დაკავშირებული არის, რა თქმა უნდა, 2020 წლის არჩევნებთან, ვინაიდან მედიის როლი ამ არჩევნებისთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია და მე ვფიქრობ, რომ და არამხოლოდ მე ვფიქრობ, ეს ძალსაღად გასაგებია, რომ ხელისუფლება, რა თქმა უნდა, ცდილობს, რომ გავლენა მოიპოვოს საზოგადოებრივ მაუწყებელში, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ ამ შემთხვევაში ჟურნალისტები გამოიმარჯვებენ ამ ბრძოლაში, რომელიც ახლა მიმდინარეობს. მადლობა მხარდაჭერა. რაც შეეხება 2020 წლის არჩევნებს, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ეს მოლაპარაკებები დიდი ხანია მიმდინარეობს უკვე და ამ ეტაპისთვის, როგორც ვიცით, ძირითადად ოპოზიცია, ასე ვთქვათ, ერთიანი პოზიცია არსებობს ოპოზიციაში, რომ ისეთი საარჩევნო სისტემა უნდა იქნეს მიღებული საბოლოოდ, რომ ამ სისტემამ უზრუნველყოს პროპორციული არჩევნების ყველაზე სამართლიანად ჩატარება, ანუ მორჩევლების მიერ მიცემული ხმები ზუსტად და სამართლიანად რო აისახოს პარლამენტში მანდატებში. ამისთვის ოპოზიციამ, როგორც იცით, თქვენ შესთავაზა საბოლოოდ, როგორც გახსოვს, ეს არის ვარიანტი ეგრეთ წოდებული 130-20-ზე, ანუ ეს შეიძლება უბრალო მოქალაქეებისთვის მარტივად გასაგები არ იყოს, მაგრამ რომ აუხსნათ, ეს ნიშნავს იმას, რომ არჩევნების შედეგები დამოკიდებული დიდწილად არ იქნება მაჟორიტარებს, ანუ რამდენ მაჟორიტარულ ოლქში გამოიმარჯვებს, თქვას, პოლიტიკური პარტია, ეს დიდად, თქვათ, არსებითად არ განსაზღვრავს არჩევნების შედეგებს და თავარი მოთხოვნა სწორედ ოპოზიციის და
მთლიანად საზოგადოების საერთაშორისო ორგანიზაციების სწორედ იყო ეს, რომ არჩევნები მაქსიმალურად პროპორციულად ჩატარებულიყო. ამიტომ ეხლა ალბათ ჩემი აზრით თავარია თუ რა გადაწყვეტილებას მიიღებს ხელისუფლება და თანხდება თუ არა ის ამ შემოთავაზებას, ვინაიდან ფაქტიურად არც ერთი მოკავშირე, ასე ვთქვათ, ამ შემთხვევაში მართულ პარტიას არ დარჩა, არც საერთაშორისო კუთხით და არც ქვეყნის შიგნით. მთლიანი კონსოლიდაცია მოხდა პოზიციების, არც ერთ პოლიტიკური ოპოზიციური პარტია, მოკლედ არ არის ესეთი ოპოზიციური პარტია, რომელიც ეთანხმებოდეს თქვა ხელისუფლების მიერ შეთავაზებულ წინადადებას. ამიტომ ეს მნიშვნელოვანია, რომ არსებობს ოპოზიცია შორის ასეთი გაერთიანება და ერთიანობა და მე ვფიქრობ, რომ საბოლოოდ მაინც ალბათ ხელისუფლებას მოუწევს წასვლა ამ ნაბიჯზე, გადადგას ისეთი ნაბიჯი, რომელიც საბოლოოდ პროპორციულ არჩევნებს მოგვიტანს 2020 წლისთვის. დიახ, აი ზუსტად პროპორციულ სისტემაზე რო აღნიშნოთ, აი ამ კონტექსტის გათვალისწინებით, როდესაც საზოგადოებების უმეტესი ნაწილისთვის ეს სისტემა იყო ყველაზე მისაღები, თუმცა ნოემბერში როგორც ნახეთ, კან პროექტი ჩავარდა. ამ გადმოსახედიდან თქვენ როგორ შეაფასებთ, რომელი მოდელი ან პრინციპი იქნება შესაძლო იყოს ყველაზე სამართლიანი 2020 არჩევნებისთვის? დიახ, აი ეს ერთ-ერთი მთავარი კითხვაა, მაგრამ ნუ ასე რომ შევხედოთ ამ საკითხს, ანუ რომელი მოდელი არის ყველაზე საუკეთესო, ასეთი რეცეპტი ბუნებრივი არ არსებობს. ანუ ეს მოდელები ძალიან განსხვავებულია და პირდაპირ ვერც რომელიმე უცხოურ მოდელს გადმოიღებთ ჩვენ. მთავარი არის, რომ ისეთი სისტემა შეიქმნას, რომელიც შესაბამისი იქნება საქართველოს კონტექსტთან, არსებულ მდგომარეობასთან. ბევრი თვალსაზრისით, ბევრი გარემოება არის, რა თქმა უნდა, გასათვალისწინებელი, როგორც პოლიტიკური პარტიების სისტემა, დაფინანსება, საარჩევნო კამპანიის წარმოება და სხვადასხვა საკითხები. მაგრამ ყველაზე მთავარი ამ შემთხვევაში მოდელი, რაზეც უნდა დაეყრდნოს და ყველა ამ საკითხში თანხდება, არის ის, რომ ეს იყოს პროპორციული არჩევნები, ანუ როგორ მივიღოთ პროპორციული არჩევნები. ვინაიდან ეს მხოლოდ დღევანდელი პრობლემა არ არის, თქვენიცით, ჯერ კიდე 1995 წლის შემდეგ, როცა კონსტიტუცია მივიღეთ, მას შემდეგ ფაქტიურად შერეული სისტემა მოქმედებს და ყველა არჩევნების შემდეგ ყველა პოლიტიკურ პარტიას ჰქონდა საკონსტიტუციო უმრავლესობა. ანუ პარტია იღებდა იმდენ მანდატს, რამდენიც მას რეალურად არ ეკუთვნოდა. ანუ ამას ასეთ შედეგებს უზრუნველყოფდა საარჩევნო სისტემა, როცა პროპორციული არჩევნების შედეგები შეიძლება ნაკლები ხმები ქონოდა პოლიტიკურ პარტიას და მანდატები, მაგრამ აი სწორედ პროპორციული მაჟორიტარული მანდატების დახმარებით ის აღწევდა ისეთ უმრავლესობას, როცა სხვა პარტიების აზრი და პოზიცია გადამწყვეტი არ იყო და ეს ხშირად უარყოფითი შედეგებით ხასიათდებოდა. ამიტომ ეს მთელი სისტემა ახლა უნდა შეიცვალოს და არის ალბათ უნიკალური შანსი, როცა ოპოზიცია, მთლიანად ოპოზიციური პარტიები, არასამთავრობო ორგანიზაციები და ყველა გაერთიანებული ამ პოზიციაში, რომ ეს უნდა იყოს არჩევნები, რომელსაც მაქსიმალურად პროპორციულად ჩატარდება ეს არჩევნები და მრავალპარტიულ პარლამენტს მივიღებთ. გასაგებია, ბატონო მალხას, აი როგორ ხედავთ მოლაპარაკების, ასე ვთქვათ, გზების გაგრძელებას იმ პირობებში, როცა ოპოზიცია საუბრობს პოლიტპატიმრებზე და მართველი გუნდი ქართული ოცნება საერთოდ არ აღიარებს, რომ ქვეყანაში პოლიტპატიმრები არსებობენ? ეს ბუნებრივია, რომ ხელისუფლება ამ შემთხვევაში არასდროს არ აღიარებს, ვთქვათ, რეალურად რაც ხდება, მაგრამ ამ მოლაპარაკებებში ჩემი აზრით მნიშვნელოვანია სხვა აქტორების ჩართულობაც, ამ შემთხვევაში საერთაშორისო პარტნიორების, და მე ვფიქრობ, რომ ეს საერთაშორისო თანამშრომლობა ასე მნიშვნელოვან წვლილს შეიტანს თვითონ ამ მოლაპარაკებებში, ვინაიდან ყველა ხედავს, რომ ეს ერთიანობა, ერთის მხრივ და მეორის მხრივ მოთხოვნები, რომელსაც აყენებს ამ შემთხვევაში ოპოზიციური პარტიები, არის რეალური და ეს მოთხოვნა შეესაბამება ასევე საზოგადოების მოთხოვნას. და ასეთ შემთხვევაში ოპოზიციური პარტიებიც გარკვეულ კომპრომისზე უნდა წავიდნენ, რა თქმა უნდა, და მათ როგორც გახსოვთ, გამოაცხადეს კიდეც ამ პოლიტპატიმრებთან დაკავშირებით გარკვეული წერილები გავრცელდა და მათი პოზიციებიც, ვინც დაპატიმრებულნი არიან დღეს. და ალბათ მე მაინც ხედავ, რომ არის გარკვეული როლი აქვს საერთაშორისო განცხადებებს ამ პროცესში, როგორ ფიქრობთ? საერთაშორისო განცხადებებს როლი აქვს და ეს გამოჩნდა კიდეც, როდესაც გარკვეული ოპოზიციები შეიცვალა მართლმა პარტიამ. თუ დავაკვირდებით ბოლო პერიოდში, ისინი თავიდან ამბობდნენ, რომ არანაირი ოპოზიციური, არანაირი პროპორციული არჩევნები არ იქნებოდა, არანაირ შეთანხმებაზე ისინი არ წავიდოდნენ, საკონსტიტუციო კანონპროექტი არ მიიღეს, მაგრამ მას შემდეგ, რაც გარკვეული ზეწოლა განხორციელდა საერთაშორისო საზოგადოების მხრიდან, ეს პოზიციები გარკვეულად შერბილდა.
ამიტომ მე მიმაჩნია, რომ საერთაშორისო პარტნიორების ჩართულობა არის მნიშვნელოვანი, ვინაიდან ამ პარტნიორებს, განსაკუთრებით ევროკავშირიდან თუ ამერიკის შეერთებული შტატებიდან, მათ აქვთ დიდი ენერგია და ფინანსური რესურსი, ადამიანური თუ ყველანაირი რესურსი ჩადებული ამ ქვეყანაში წლების განმავლობაში დემოკრატიის განვითარებისთვის და ამიტომ მათი პოზიცია მნიშვნელოვანი არის და ხელისუფლება ვალდებული არის, რომ ანგარიში გაუწიოს ალბათ საბოლოოდ. სწორედ საერთაშორისო პარტნიორების დახმარებით განახლდა, ასე ვთქვათ, მოლაპარაკებები დეკემბრის შემდეგ თებერვლის ბოლო დღეებში. აი ამ პროცესების ფონზე არაერთხელ გაჟღერდა ნულოვანი ბარიერის შესახებ ცნობა. თქვენ როგორ ფიქრობთ, რამდენად დაეხმარება ნულოვანი ბარიერი პროცესებს და რამდენად არის შეიძლება იყოს ეს გამოსავალი? მე თავიდანვე როცა ეს გაცხადა, მაშინვე მე პირადად არ ვიყავი მომხრე, ვთქვათ, ამ ნულოვანი ბარიერის, ვინაიდან მიმაჩნია და მიმაჩნდა, რომ ეს ხელისუფლების მართველი პარტიის მიერ სპეციალურად იყო, ასე ვთქვათ, შემოტანილი ეს თემა იმისათვის, რომ მას გარკვეული მექანიზმები ქონოდა საპარლამენტო უმრავლესობის შექმნის არჩევნების შემდეგ და სხვადასხვა მცირე პარტიების დახმარებით, ვთქვათ, მიიღწია ასეთი შედეგისთვის. ეს შეიძლება გარკვეული ცდაც იყო, ვთქვათ, საზოგადოების რეაქციის დაკვირვების, მაგრამ ახლა დღეს აღმოჩნდა, რომ ყველა ოპოზიციური პარტია ფაქტიურად ერთ აზრზეა და ანუ მართველი პარტიის მოკავშირე, ასე ვთქვათ, ოპოზიციური პარტიაც არ ჩანს საერთოდ, რომელიც მას ხარს დაუჭერდა რაიმე ინიციატივაში. ამიტომ ამ შემთხვევაში არის ერთ მხარეს მართველი პარტია და მეორე მხარეს მთლიანად ოპოზიციური გაერთიანება. ვთქვათ, ბევრ შეიძლება ამ ოპოზიციაში რომელიმე პარტიები არ მოგწონდეს, ვიღაცას ვთქვათ, ვისა აქვს ნაკლები ნდობა, ნულოვანი ნდობა, ვიღაცას ჭარბი ნდობა თუ ასე შემდეგ, ეს თავარი არის, რომ ამ მომრჩეველმა გადაწყვიტოს. ანუ ამ მომრჩეველს ჩვენ შევთავაზოთ ისეთი საარჩევნო სისტემა, როცა ამ მომრჩეველი იტყვის, ვთქვათ, ვის რამდენი მანდატი უნდა ქონდეს პარლამენტში და არა ხელისუფლება, ვთქვათ, ან მართველი პარტია, ან რომელიმე სხვა მონაწილე განსაზღვრავს, ვინ არის მეტი მხარდაჭერის მქონე და ვის ნაკლები მხარდაჭერა. ანუ პროპორციული არჩევნები ამისთვის არის საჭირო. რამდენად მოსალოდნელია გარკვეული სანქციები, ასე ვთქვათ, დასავლეთის მხრიდან და თქვენი აზრით რისკენ იქნება მიმართული თუ ესე მოხდება? მოსალოდნელი არის ალბათ, ბოლო ნაიბოლო განცხადებას თუ ნახავთ, რომელიც ამერიკის კონგრესში გაკეთდა, შესაძლებელი ასეთი სანქციები იყოს. ეს სანქციები უნებრივია ყველა შეგვეხება, მაგრამ შესაძლებელია ეს შეეხოს ასევე მართველი პარტიის ხელმძღვანელობას, ხელმძღვანელ პირებს ამ შემთხვევაში. შეიძლება იყოს ეს ფინანსური ან სხვა სანქციები და ეს ზოგადად მოქალაქეებზე წაისახება, რა თქმა უნდა, და ქვეყნის იმიჯზე და ამდენად მე მაინც ვფიქრობ, რომ აქამდე შეიძლება არ მივიდეს საქმე და საბოლოოდ მოხდეს გარკვეული შეთანხმება, მაგრამ თუ ეს მაინც მოხდება, იქნება დიდი დარტყმა, ასე ვთქვათ, ქართული დემოკრატიისთვის. მაქსიმალური ვადას რაც შეეხება, როდის არის, ასე ვთქვათ, დაგეგმილი საბოლოო შეთანხმების მიღწევა? როგორც ვთქვით, არჩევნები ოქტომბერში ჩატარდება, თუმცა ჯერ კიდევ არ არის თუ რა ტიპით, რა მოდელით, პრინციპით ჩატარდება ეს არჩევნები. აი როგორც ვიცი, შემდეგ კვირაში მაქსიმალურად უნდა დასრულდეს ეს შეთანხმება, რომ რაღაც სერიოზული ცვლილებები მოხდეს კანონმდებლობაში და მივიღოთ რეალურად ის სისტემა, რომელსაც სთავაზობს ახლა ოპოზიცია, ან გარკვეულ რაღაც კომპრომისზე შეთანხდეს ოპოზიცია და მართველი პარტია. მაგრამ თუ ეს არ მოხდება ამ ვადაში, ამ შემთხვევაში პარტიებს მოუხდებათ მოქმედის არჩევნო სისტემით მონაწილეობა არჩევნებში, ანუ ეს იქნება შერეული საარჩევნო სისტემა, როცა 77 წევრი აირჩევა პროპორციული წესით და 73 მაჟორიტარული წესით. ანუ ამ მოდელით უნდა მოებზადონ ასეთ შემთხვევაში პოლიტიკური პარტიები არჩევნებისთვის. დიდი მადლობა ბატონო მალხას, ჩვენ საუბრობდით საარჩევნო სისტემის შესახებ. ჩვენ სტუმარი იყო მალხას ნაკაშიძე, კონსტიტუციონალისტი. თუ როგორ ჩატარდება საარჩევნო სისტემა, არჩევნები 2020-ის, გავიგებთ შემდეგ კვირაში, უახლოეს მომავალში შეიძლება ვთქვათ. და ახლა უნდა გადავიდეთ შემდეგ ჰეშტეგზე, კორონავირუსია შემდეგი ჰეშტეგი. როგორც უკვე აღვნიშნეთ, ლევან, საქართველოში სულ კორონავირუსის 9 დადასტურებული შემთხვევაა. პირველი 26 თებერვალს დაფიქსირდა, მეორე 28 თებერვალს, შემდეგი უკვე 29 თებერვალს. რაც შეეხება ბოლო მონაცემებს, 5 მარტს ჯერ დილით დადასტურდა ერთ შემთხვევა, შემდეგ კი იმავე საღამოს
ხუთი დამატებით შემთხვევა, როგორც აღმოჩნდა, ბოლო ექვსი ინფიცირებული პირი ერთად მოგზაურობდა იტალიაში და სწორედ იტალიაში არის ერთგვარი პიკი. ეს საქართველოს სტატისტიკას და იტალიას სწორად აღნიშნე, რომ იტალია არის ერთ-ერთი ყველაზე მაღალი რისკის მქონე ქვეყანა, ასე ვთქვათ, და იტალიის მიმართ რა თქმა უნდა ჩვენი ინტერესიც აქედან გამომდინარე არის მაღალი და ჩვენ შეგვიძლია რომ საქართველოს მოქალაქეს გავესაუბროთ, რომელიც ამჟამად იმყოფება იტალიაში და გავიკოთ რა ხდება და რა რეალობაა იტალიაში. მანამდე კი გავახსენოთ ჩვენს მაყურებელს ლევან, რომ 4 მარტს კორონავირუსი დაუდგინდა ასევე იტალიაში მცხოვრებ საქართველოს მოქალაქეს და დღეს უკვე ცნობილი გახდა, რომ დროებით შეჩერდა ფრენები იტალიის მიმართულებით. რაც შეეხება პირებს, ვინც მაღალი რისკის ქვეყანაში მოგზაურობდა ბოლო ხნის განმავლობაში, მათთვის აუცილებელი პირობა იყო თვითიზოლაციაში ყოფნა, თუმცა ამის შემდეგ პირები, რომლებიც შემოვლენ კონკრეტული ქვეყნებიდან, მაგალითად იტალიიდან, ირანიდან, სამხრეთ კორეიდან თუ სხვა ქვეყნიდან, ექიმი გადაწყვეტს კარანტინის ზონაში გადაიყვანონ თუ არა. და ახლა უკვე მე მგონი ჩვენ შეგვიძლია ვესაუბროთ ეკა თოდუას, რომელიც იმყოფება იტალიაში. ეკა, გამარჯობა, როგორ გესმით ჩვენ ახლა? ეკა, მოკლედ რომ გითხრათ, რა ვითარება ახლა ამ დროისთვის იტალიაში? მე მგონი ტექნიკური ხარვეზია იმედი ამ მალე აღდგება. ეკას აუცილებლად დავუბრუნდებით, ის რამდენიმე წელია რაც უკვე იტალიაში ცხოვრობს. ძალიან ბევრი კითხვა გაჩნდა, როგორც ჩვენი მოქალაქეებისგან, ასევე მათი ოჯახის წევრებისგან, ვინც იტალიაში ცხოვრობს დროებით, თუ რა რეალობის წინაშე აღმოჩნდებიან ისინი, რამდენად შეუძლიათ ექიმებს მიმართონ, ვისაც არ აქვს ოფიციალური ბინადრობის მოწმობა, და სწორედ ეს კითხვები, ასევე საინტერესოა ის რეალობა და ვითარება თუ რა ხდება იტალიაში. როგორც დღეს გავრცელდა ასევე ინფორმაცია, იტალიაში სწავლა გადაიდო აპრილის პირველ კვირამდე. ესეც ძალიან საინტერესო ფაქტია, ლევან. დიახ, სწავლა არა მარტო იტალიაში, რომელიც როგორც აღნიშნეთ არის რისკის ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე მაღალი მატარებელი ქვეყანა, საქართველოშიც გადაიდო სწავლა, ამ დროისთვის შეჩერებულია როგორც სკოლებში, ასევე საბავშვო ბაღებში და 16 მარტამდე არის შეჩერებული სწავლა, თუმცა როგორც აღნიშნეს, თუ კი ამის საჭიროება გახდება, გადაავადებენ კიდევ უფრო მეტი ხნით სწავლის დაწყებას როგორც სკოლებში, ასევე ბაღებში. რაც შეეხება ინფორმაციას იმის შესახებ, თუ ვის უნდა მიმართოთ, თუ კი გვაქვს სიმპტომები, მაღალი სიცხე და სხვა დამატებითი სიმპტომები, შეგვიძლია ლევან გამოვაცხადოთ დაავადებათა კონტროლის ცენტრის ცხელი ხაზი, ეს არის 116001 და ასევე ჯანდაცვის სამინისტროს ცხელი ხაზი 1505, თუმცა ეს უკანასკნელი არის ფასიანი, როგორც ვიცით. კარგი, კიდევ ერთხელ ვწდით მაშინ ეკასთან დაკავშირებას. ეკა, როგორ გესმით ჩვენი ხმა? ძალიან კარგი, ძალიან კარგი, მოგესალმებით. კარგია რომ აღდგა, ასე ვთქვათ, კავშირი და გავიგებთ ახლა რა ხდება იტალიაში ამ დროისთვის, გამომდინარე იქედან რომ ერთ-ერთი ყველაზე მაღალი რისკის ქვეყანაა მიმართულებით. პანიკური განწყობა ხომ არ შეინიშნება ქვეყანაში? ამაზე რას გვეტყვით? ანუ თავიდანვე როცა ეკრანი დაიწყო, პანიკა იყო, საკმაოდ დიდი სიტუაცია იყო პირველი ორი დღე, მაგრამ ეს მომენტა ხალხის გარეთ გამოდის, ჩვენ მდგომარეობა სამაგალითოდ ბარებშიც ძალიან დიდი დასერებია, რაღაცა კონტროლი ყველაფერი, მაგრამ ხალხმა ის ისე შეიძლება სიმცირდება არ აყოს ხელს, იმიტომ რომ ამას არაფერი კაი არ მოქვს, თუმცა რა თქმა უნდა ყოველდღურად შედავს როგორ იზრდება რისკი ბაიოდანამიკის ადამიანების და ხანაშიში არის, მაგრამ აკეთებს ზოგან ნაწილას, ვისაც ძალიან შინა, ვისაც ანუ არის ფრიგად, მაგრამ არის კატეგორია, რომელსაც არც არაფერ არ აგდებს სამყაროზე და ჩვენ ვცდილობთ, რომ შევინარჩუნოთ სიმშვიდე, თუმცა ანუ ხელა მაგის მათ ძალიან დიდია. ეკა, ასე საინტერესოა
სამოქალაქო პასუხისმგებლობის საკითხი როგორ არის იტალიის შემთხვევაში, როდესაც გამოცხადებული და ერთ-ერთი მთავარი რეკომენდაცია თვით იზოლაციაში ყოფნა, როგორ ესმით ეს იტალიაში მცხოვრებ ადამიანებს და რამდენად მიყვებიან ასე ვთქვათ ამ რეკომენდაციას? Ფიქრობთ, საკმარისად დაფად ადამიანებმა გაიგეს თუ რა სიტუაცია იყო? პირველ რიგში, ანუ აქ პარასკევი შაბათი კვირა, ერთ-ერთი ანუ მოძრაობაც თითქმის ხალხს ვერ ნახავთ, ანუ პირველი 21-23-ში განსაკუთრებით შეკვეთილიყო მოძრაობა, ანუ გარეთ ხალხი არ დადიოდა და ყველანაირად ეცადებოდა, აი პირველი რიგში რაღაც მოხდა, თავი შეეკავებინა ყველანაირი აქტივობისგან, შეკრებისგან, სახელმწიფო მოიწოდებს, რომ გარეთ არ გავიდეს რაღაც დიდი შეკრებებიდან, საღამოებიდან, განსაკუთრებით აქტივობები არის, რომ საღამოებში შეიძლება, მაგრამ ბარები თვითონ აცხადებენ, რომ ჩვენ კლიენტებს მოუწოდებთ, რომ იქნენ სახლში და შევხვდებით მალე და დავიცვათ წესები, რაც ხალხს ძალიან სწრაფად გაიგო სიტუაცია. აი ხა სამწუხაროდ ვიღებთ ფასი, სადაც ადამიანები 20 მეტრის დაშორებით ძიან, ამ ყველა იდეობა მიიღებენ ცხოვრებრივ ამბებს, უფრო დაწყვეტავენ ცხოვრებას, ანუ ადამიანები თუ ამ ყველაფერს შევაცდებენ, შეიძლება გაიძრეთ ფიცხოთ, ისე როგორც მანამდე ცხოვრობთ, უბრალოდ რაღაც წესები დავიცვათ იმაზე მეტად, ვიდრე აქამდე. და ძალიან დიდია პასუხისმგებლობა ამ ადამიანების და გრძნობენ ამას და ითვალისწინებენ და იყობიან ცხოვრად. და დაეხმარებათ, მოიფიქროთ, რომ დაეხმარებათ, შეამცირონ რაოდენობა და არ გახდეთ ის ყველაფერ მასაზე კიდე. ეკა, ჩვენ თანამემამულეებთან თუ გაქვს კონტაქტი და დიდი ალბათობით გექნება ალბათ ურთიერთობა. აქ თანამ აქვს კონტაქტი. სიმართლე გქონდა, იტალიელებს შეშმებლები ცელვართ, ვიდრე თქვა იტალიელები. და ჩვენ დავდივართ ქუჩაში მასკარები, ხელსაქმანები, მოკლედ ყველანაირად ვცდილობთ, რომ დავიცვათ წესები მეტადაც კი. ძალიან დიდია შიში, იმიტომ რომ მე პირადადაც შემომეგობრებმა თავიდან ვიქეთ, რომ მოდი წავიდეთ სახლში ვიყოთ, იმიტომ რომ ამ ძალიან დიდი პანიკა იყო ტელეგრამში. მე რატომღაც შევჩერდი, იმიტომ სამსახური, იმიტომ რომ რაღაცა, იმიტომ რომ ბევრი უცხო ნიშანი იყო. აი ხა შევეძლოთ ამ პირობებში ცხოვრებას, თუმცა ხარჯები მეტი ყველაზე მეტად გეშინია ეს ყოველთვის. ეგა გავრცელდა ინფორმაცია. ეგა გავრცელდა ინფორმაცია, რომ რთულად იშოვება, ასე ვთქვათ, თავდაცვის სხვადასხვა საშუალებები იტალიაში. ანუ თავიდან როცა საფოს დაიწყო და მანამდე როცა უკვე ჯერ კიდე ჩინეთში იყო, თავიდან და უფრო მოიმარაგეს რაღაცები, უფრო ანუ ვიყოს ნაწყობში ხა. და მე თავიდანვე იყო კრიტიკული მდგომარეობა, იმიტომ რომ ის თავდაცვის არის შეეგება მაგათაც მიხვდები. დაგი არ მეცემული გვიქ. არის შეეგება მიხვდები. და ანუ ბოლოდღებში განსაკუთრებით აქცეში რო შევდები, პირდაპირ ეტერაცია, ანუ თეორიკი სხვა დიალოგი რო ყოფა, ეტერა რა არაკოს არც მასკა მიხვდები და არც არგას არამარის საბუთოსაც შეშალებები და იყო პრობლემა, იყო საცოცხლის პრობლემა, ანუ ოდესაც შაბათ კვირას 21-23-ში მაღაზიებში რა ხდებოდა, ანუ მაშინ დამემართა მეტირადას პირველი პანიკა, იმიტომ რომ შეეძინა სუპერმარკეტში, ანუ საშნები მომარა იყო ფარიელი ყველაფერი და ბატანული საღამოთი ვიყავდა, ბატანული იყო ყველაფერი და თემი 3-4 დღეს გრძელდებოდა. მე რა ყველაფერი დაალაგდა, აფსიასებში წარწონა ვიქოთ, რომ შემდეგ კვირაში იქნება ნებდები და მოძამდი სამ, მაგრამ სამზე მეტი ხონდა არ აღწევა შეკვეთილი რაოდენობისა. დიახ, ეკა, ასე როგორც აღნიშნია თანამემამულეებთან კონტაქტი გაქვს და ძალიან ბევრი კითხვა ისმის, რამდენად აქვთ ექიმთან მისვლის შესაძლებლობა იმპირებს, ვინც ასე ვთქვათ არ არის კანონიერად, არ აქვს ცხოვრების უფლება. ამ შემთხვევაში რა რეალობაა და როგორი ვითარებაა? ან შეიძლება ანუ იტალიაში თვითონ ძალიან რეალური ქვეყანაა, ან არსებობს ხელი ხაზი, თვითონ ალბათ საქართველოში არსებობს ხელი ხაზი, სადაც ჩვენ გარეკო ახალწლიდან და არც არ აქვს მნიშვნელობა, მე შენ აქ ხარ, რეგისტრი ოფისზე აქ ხარ, გასაბუთი არ გაქვს გასაფორმის უფლება, სათანადო სამას შეიძლება არ აღარიცხება, ანუ ისე დაგან ზოგადად ამ ვირუსი არ უძახი ზოგადად, რომ შენ არ ხარ ამ ქვეყნის მოქალაქე და ხარ როგორც არალეგალი, არ ყველა საქმე უფლება და კრიმინალური უფლება, ანუ საღლავი მაგზრდა სასწაულში უფლება, ამ სადაც ნაიქნება და მე პასუხობ რომ სამწუხაროდ არა
ხანდან არ ალეგარებდა, მაგრამ ანუ ისინი ყველანაირ გამოკვლევებზე დადიან და მის მეტად სამშობლოში არ მოგიკითხება შენ რაღაც დასაბუთებას. იმ მეგრეკა მოვლენა ჯერ არ ისე დაჭერდა ჩვენ თვითონ საბედნიეროდ ამენეზე დარეკა და მოვლენა ანუ ყველანაირად ყველანაირად არაც სამას მნიშვნელობა. მადლობა ეკა ჩართვისთვის. მაგრამ არ არის პრობლემა. ხნეობას მისურვებთ და ჯანმრთელობას. ჯანმრთელობას რა თქმა უნდა, დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან მალე დამთავრდება. დიახ. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ და ახლა უნდა გავისაუბროთ ჩვენ ლელა დეკანაძეს. ლელა დეკანაძეს, რომელიც საქართველოში იმყოფება, ის გუშინ ჩამოფრინდა მილანიდან და ამჯერად რეკომენდაცია აქვს, რომ თვით იზოლაციაში იყოს. ლელა სწორედ მოგვიყვება, რა გზა გამოიარა, ასე ვთქვათ, იტალიიდან საქართველომდე, როგორ შეხვდნენ აეროპორტში. ლელა არის სამოქალაქო თვითშეგნების საუკეთესო მაგალითი, როგორ უნდა იქცეოდეს მოქალაქე. თქვენ შეგვიძლია რაღაც ამონარიდი წავიკითხოთ ლელას პოსტიდან, რომელიც სოციალურ ქსელში Facebook-ზე გამოაქვეყნა. გუშინ ჩამოფრინდი ქუთაისში მილანიდან, ჯერ კიდევ ვერ მოვდივარ გონს, ცხოვრებაში ასეთი სტრესული მოგზაურობა არ მახსოვს. მთელი გზა ვფიქრობდი, ხომ არ ჯობდა დავრჩენილიყავი იტალიაში, რომ საფრთხე არ შემექმნა ჩემი ოჯახისთვის და გარშემო ადამიანებისთვის. საშინლად მძიმე პასუხისმგებლობით ვარ დატვირთული, თვით იზოლაციაში ვარ და არ ვიცი რა შემიძლია მეტი გავაკეთო საფრთხის ასაცილებლად, რაც ჩემგან ძალიან ბუნებრივად მოდის. უფრო მეტ დეტალს ლელა თავად მოგვიყვება, როგორც პოსტის შესახებ, ასევე იმ მცირე გამოცდილების შესახებ, თუ როგორია თვით იზოლაციაში ყოფნა, რა ხერხებს შეიძლება ამ დროს მიმართო და ასევე ამ პოსტში კიდევ ერთი საინტერესო რამ წერია, რომ აეროპორტში საოცარ ამბებს შევესარი, რომლებთან ერთადაც ჩამოვედი იმ ადამიანებთან ერთად ქართველებზე ასაუბარი, სიცხის გასინჯვის გამოც კი გაგიზიანდნენ და ლანძღავდნენ პოლიციელებს. მგონი ეგეთი დამოკიდებულება ასე დროს არ შეიძლება, რომ თავიდან ავირიდოთ საფრთხეები. აი ზუსტად ეს არის ლევან საინტერესო, თუ როგორ გვესმის ამ შემთხვევაში და ამ ვირუსის ფონზე სამოქალაქო პასუხისმგებლობა, რომ არ გავხდეთ თავად ჩვენ საფრთხის შემცველები ჩვენი თანამოქალაქეებისთვის. არ ჭირდება, მე მგონი ძალიან ბევრი რამ ამის გასა თვითცნობიერებლად, ძალიან მარტივი ამბავია. და ხაზია ლელა, როგორ გესმით ჩვენი ხმა? როგორ გესმით ჩვენი ხმა ლელა? მესმის, კარგად მესმის. მოგესალმებით, დიდი მადლობა, რომ გამონახეთ, ასე ვთქვათ, დრო და ხართ ჩვენი სტუმარი. ლელა, აუცილებლად უნდა გკითხოთ ზოგადად გამოცდილების შესახებ, რამდენიმე საათიანი გამოცდილების შესახებ, როგორია თვით იზოლაციაში ყოფნა, თუმცა დავიწყოთ, როგორი იყო გზა მილანიდან საქართველომდე, ქუთაისამდე და დავაზუსტებ, შეიძლება ეს ფრენა არ ყოფილიყო პირდაპირ ქუთაისში და როგორ გამოიარე, ასე ვთქვათ, გზა აეროპორტიდან სახლამდე. მოკეთე ვიწყებით თქვენ ახალ ყოფები იტალიაში, ერასმუსის პროექტით მოხალისე ვარ. ნუ ეხმები რომ დაიწყო ჯერ არ ვაპირებდი წამოსვლას, მე ინფორმაციაზე სიტუაცია და გადაფრთან წამოსულიყავი, მაგრამ ძალიან ბევრს ფიქრობდი, იმიტომ რომ ბუნებრივი შანსი იყო რომ მე თვითონ და ვირუსი ან მატარებელი და ნუ საბოლოოდ ეს უკვე წამოსულიყავი. მილანის მაპენზარენ გამოფრინდი, ნუ აეროპორტში იყო ცოტა ისეთი რთული ამბავი, იმიტომ რომ იტალიის აეროპორტში არც ისეთი პერსონალს არ, ანუ მაქონაც მასკები არ იყვნენ თავდაცვის შემდეგ, რაც ცოტა ისე უცნაური ამბავი იყო. მოკლედ ჩამოვფრინდით ქუთაისში, როგორც კი ფრინავით დაჯდა, გამოვედით ადამიანები და უცებ შემოვარდა სადღაც 30 პოლიციელი შეარაღებული და უკან აღვიშვეს პორტზე, ვინაიდან ჩვენ ვინც მილანიდან მოვიდით პირდაპირ რეისით, ანუ გაგვევლო განსაკუთრებული შემოწმება. ხო და ანუ გავიარეთ შემოწმება, რა თქმა უნდა, გაგვიზინდეს სიცხე და მთავარი ამბავი რაც არის აქ იყო ის, რომ ადამიანების დამოკიდებულება ძალიან შემოწუხა საქართველოში და და რატომ აი თქვენ როცა ესეთი მაღალი სამოქალაქო თვითშეგნება გამოავლინეთ, გამოამჟღავნეთ და თვით იზოლაციაში იმყოფებით, რატო უჭირთ სხვებს ამის გაცნობიერება, აი ამაზე რას გვეტყვით და რატო გაღიზიანდნენ ის ადამიანები შემოწმებაზე? არ ვიცი რატო ვერიაზრებენ ამ ადამიანები ამას, ანუ რაც იქ მოვისმინე აეროპორტში იყო ის არგუმენტები, რომ
მე შანსი არ არის რამე გქონდეს, იმიტომ რომ არ მქონია კონტაქტი. ნუ აეროპორტი გამოვიარეთ და ყველა შეიძლება გქონოდა შანსი. ისინი ამბობდნენ, რომ შვილები ელოდებოდნენ სახლში მონატრებულები და მათთან მიდიოდნენ, უმრავლესობას აეროპორტთან ნათესავები და ახლობლები ელოდებოდნენ. და ერთხელ თქვი, რომ ანუ ადამიანები ჩვენ თვით იზოლაციაში უნდა ვიყოთ და არც არავინ არ უნდა დავხვდეს და ანუ თუ დავხვდება, მაცნობს უნდა დავიცვათ თავი და ცოტაცი ძალიან ისე ირონიულად მიპასუხეს ამაზე, რომ არავის არაფერი არ ექნებოდა, გამოგონილი ამბებია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და არ მიგონია, რომ ვერ ვიაძებ იმ პასუხისმგებლობას, საფრთხეებს ვერ ვხედავთ და ლელა, საინტერესოა, როგორც აღნიშნე თავდაპირველად, შეიარაღებული პოლიცია ეს ფრაზა დამახსოვრდა, ესწრებოდა ამ შემოწმებას. ექიმები რამდენად იყვნენ ამ პროცესებში ჩართული და ძირითადად რა სახის რეკომენდაციები მოგცეს იმ ადამიანებს, ვინც სწორედ ამ რეისით ჩამოფრინდით? ექიმები იყვნენ სიცხის გასინჯვის შემდეგ, ვისაც ცოტათი მაღალი ტემპერატურა ჰქონდა, უხდებოდით ექიმებს. ექიმებს არაფერი განსაკუთრებული, უბრალოდ გვირჩიეს, რომ დავრჩენილებავით სახლში და შეგვემოწმებინა ტემპერატურა დღეში ორჯერ მაინც და გვეკონტროლებინა საკუთრივთავე და ანუ მეტი არაფერი, როცა ვკითხე, რომ როგორ ამოწმებდნენ ამ ყველაფერს და თვით იზოლაციაში მყოფ ადამიანებს თუ ჰქონდათ რაიმე კონტროლი, გვითხეს, რომ ანუ ეს შეუძლებელი იყო და უბრალოდ ჩვენ ადამიანებაზე იყო დამოკიდებული, რომ არ უნდა გავხვდეთ გარეთა, არ უნდა შეგვექნას ადამიანებისთვის საფრთხე. აღიზიანება გასაგებია, რომ ადამიანები გაღიზიანდნენ, მაგრამ რამდენად გაითვალისწინეს ეს ბჭალებში ვამბობ, რა თქმა უნდა. ნამდვილად ყველა შეამოწმეს? აი თქვენი აზრით, თქვენ რაც დაინახეთ. კი, იმიტომ რომ აი ავტობუსიდან ბოლომდე ჩამოვედი, იმიტომ რომ სხვები ძალიან გაღიზიანებულები იყვნენ და ვიფიქრე, რომ ყველა გასულიყო და მე გასულიყავი, ყველა ადამიანი, ვინც ამ რეისით ჩამოვიდა, ჩემთან ერთად შემოწმდა, სიცხე შეუმოწმეს, არც ერთი მათგანი არ გადაუყვანიათ каранტინში. უბრალოდ ყველას მოგცეს მითითებები, წესები აგვიხსნეს, მოგცეს და მოგიწოდეს ფიქრობა. ლელა, ასევე საინტერესოა, როგორ აპირებთ ამ პერიოდის გატარებას თვით იზოლაციაში, თუ არის რაღაც განსაკუთრებული აქტივობები ან ამბები, რაც საკუთარ თავს აუკძალეთ გამომდინარე იქედან, რომ ეს პერიოდი ორი კვირა მოგიწევთ სახლში თვით იზოლაციაში ყოფნა? პირველი რაც გავაკეთე იყო, რომ ანუ 6 თვის უნდა ხავდედას მითხარ, რომ არ ჩამხვდებოდა, როგორც კი სამშვიში მოვიდა არ მომკარებოდა და ანუ იზოლირებულ ოთახში ვარ, სამწუხაროდ არ შემიძლია რომ სულიად იზოლირებული ვიყო სახლში, იმიტომ დედა ჩემი და ჩემი დედა ჩემო ჩემი და იმყოფებიან ახლა ჩემთან ერთად ოთახში ვარ მარტო, საკმაოდ ხარჯიან, ჩვენ რომ არ ქონდა საკუთარ ხმასთან და კითხულობ წიგნებს, უყურებ საყარაცხიელებს. არც ისეთი ტრაგიკული არ არის ორი კვირა სახლში ყოფნის მისართულია, მით უმეტეს მართვის ვინც დიდი ხანი არ ყოფილა საქართველოში და ესეც ჩემნაირად ენანადება მეგობრები და უნდა რომ ყველა ნახოს, მაგრამ ჩვენივე უსაფრთხოებისთვის, ადამიანებო, ჩვენ გარშემო საყვარელი ადამიანებისთვის კეთდება ეს და ორი კვირა არ არის ისეთი ტრაგიკული დრო და ცოტა გლობალურად ვიფიქროთ და ვიცეთ ადამიანების შანსი, რომ ანუ ვიცეთ საქართველოს შანსი, რომ არ იყოს ისეთი სიტუაცია, როგორც და გასაგებია ჩემი ხრი, როგორც მოქალაქისგან, ერთი რიგითი მოქალაქისგან მადლობა მინდა გადაგიხადო და სურს, რომ ესეთი მაღალი სამოქალაქო თვითშეგნება აბსოლუტურად ყველა ადამიანმა გამოავლინოს, რომელიც გადმოლახავს საზღვარს საქართველოში და არ არის არაფერი გასაღიზიანებელი ჩემი აზრით და გასაზიარებელი, გასაბრაზებელი. დიდი მადლობა ლელა, რომ იყავი ჩვენი გადაცემის სტუდიაში. რა თქმა უნდა, ჯანმრთელობას გისურვებთ. და ეს იყო ისევ და ისევ კორონავირუსის ჰეშტეგის ფარგლებში ლელა დეკანაძეს ვასაუბრობდით, რომელიც თვით იზოლაციაში იმყოფება. ჩვენი შემდეგი ჰეშტეგი უნდა ყოფილიყო შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა საოჯახო საცხოვრისის შესახებ. მაია შიშნიაშვილი, ორგანიზაციის ხელი ხელს ხელმძღვანელი, უნდა დაკავშირებოდა სკაიპით. სამწუხაროდ, ქალბატონ მაიასთან დაკავშირებას ვერ ვახერხებთ, თუმცა ლევან, ჩვენ შეგვიძლია
ვნახოთ ვიდეო არქივიდან. სწორედ მაია შიშნიაშვილი ჩავწერეთ საფხულში. მაია საუბრობს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებების შესახებ და ასევე დედის, როგორც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირის დედის გამოცდილებასაც გვიზიარებს. შეგვიძლია ვნახოთ ეს ვიდეო. ვიდეოს დავტოვებთ ამ შემთხვევაში და უკვე ორშაბათამდე დაგემშვიდობებით ორშაბათ 19 საათზე. გემშვიდობებით ორშაბათს, საინტერესო და სასიამოვნო უქმეებს გისურვებთ. როგორც აღნიშნა მარიამა, ორშაბათს დაგიბრუნდებით ჩვენ ახალი ენერგიით და ჰეშტეგი ტრადიციულ დროს 19 საათზე კვლავ პირდაპირ ეთერში იქნება. კარგად ვსვამდებოდეთ. ნახვამდის. როგორც კი პრობლემის იდენტიფიცირება ხდება, ანუ როდესაც ჩნდება და დედისთვის უკვე გასაგებია ის, რომ ბავშვს აქვს გარკვეული, არ ვიცი, განვითარების თუ ფიზიკური ჯანმრთელობის პრობლემა. პირველი რაც არის, ეს არის შოკი. შოკი, იმიტომ რომ მოლოდინების სურვილები, ოცნებები იყო აბსოლუტურად განსხვავებული. შიში მოდის, იმიტომ რომ რა მოხდება მერე ამის პრობლემას, ანუ ამა თუ იმ პრობლემას, სამედიცინო თუ განვითარების პრობლემას, მოევლება თუ არ მოევლება, საფრთხე შეექმნება მას ცხოვრებაში, ეს საფრთხე იქნება სასიცოცხლოც, საშიში თუ ყოველდღიურობაში შეუშლის მას ხელს. ანუ არაფერი არ იცი, როგორ წესი, მით უმეტეს ჩვენ საზოგადოებაში, იმიტომ რომ პრაქტიკულად რთულია შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანების დანახვა და არ იცი, როგორ ცხოვრობენ, რას ნიშნავს იყოს შეზღუდული შესაძლებლობები და არ იცი, რას ნიშნავს იყოს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვის დედა. ანუ ძალიან ბევრი ფაქტორის გამო ეს არის შოკი და ეს არის შიში. ჩემი შვილი, როდესაც გაჩნდა, აი პრაქტიკულად არავინ არ დამხმარებია, არავის არ აუხსნია რა მელოდება, რა უნდა გავაკეთო, რა არის ეს მდგომარეობა, როგორ უნდა მოვუარო. შეიძლება იყო მინიშნებები, შეიძლება პირიქით დამალული იყო ეს ყველაფერი, რომ მეტი ტრავმა აღარ მოეყენებია, ტრავმა ასე ვთქვათ. თუმცა ყოველას ავიწყდება, რომ პრობლემის დამალვით ტრავმა არ მიდის არსად. პირიქით გარკვეული პრობლემის გადალახვის გზები ჩვენება არის ყველაზე მნიშვნელოვანი, ყველაზე დიდი მხარდაჭერა. ფსიქოლოგიურ დახმარებაზე საერთოდ აღარ ლაპარაკობ, იმიტომ რომ როგორც ვიცი, ეს სერვისი სახელმწიფოს არ აქვს, თუ კერძოდ ვიღაცა შეძლებს ამაზე იფიქროს და ესეთი სერვისი შეისყიდოს, არ ვიცი. მაგრამ დღემდე ვიცი, რომ სახელმწიფოს მშობლებისთვის და ოჯახებისთვის არანაირი ფსიქოლოგიური დახმარების სერვისი არ გააჩნია. სისტემურად დღემდე დაულაგებელია ეს ყველაფერი და დამოკიდებულია იმაზე, როგორ ექიმ შეხვდები. იმიტომ რომ გინა თუ არ გინა, პირველი, როდესაც ადამიანი პრობლემას აღმოაჩენ ბავშვის განვითარებაში ან სამედიცინო პრობლემა თუ აქვს ბავშვს, მიდიხარ ექიმთან. ექიმი და ექიმებთან ურთიერთობა სამწუხარო ძალიან შეზღუდულია, ძალიან მწირია ინფორმირებულობა, განათლება მათი მხრიდან. და მე ხშირად ვრწმუნდები იმაში, რომ თვითონაც ეს პროფესიონალები უმეტესწილად არიან როგორც სტიგმის მატარებლები თვითონ და სტერეოტიპულად უყურებენ შეზღუდულ შესაძლებლობებს. ზოგ შემთხვევაში თუ სწორად უყურებენ, მაშინ დრო არ აქვთ, ან უნარჩვევები არ აქვს, რომ შენაგიხსნან სწორად. მოკლედ, ამ მხრივ მე ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი სერიოზული ჩავარდნა გვაქვს ქვეყანაში. ჯერ კიდევ მხვდება ისეთი შემთხვევები, როდესაც სხვა დედა მეუბნება, რომ აი ეხლა ხანს, სულ რამოდენიმე თვის წინ, ექიმა ურჩია, რომ შვილი დაეტოვებია ბავშვთა სახლში, იმიტომ რომ მისგან არაფერი არ გამოვიდოდა. ამის მოსმენა დედისთვის არის, ჩათვალეთ, რომ კვლელობის ტოლფას. როგორც დედა კვდება, ასევე ოჯახის წევრები კვდებიან და ასევე ბავშვი კვდება, იმიტომ რომ შე როდესაც მის მზრუნველ გარემოს ესეთ დარტყმას აყენებ და პრაქტიკულად უკლავ მომავლის იმედს, ნაცვლად იმისა, რომ სწორი გზები დაანახო, როგორ შეიძლება შენ შვილს მიეხმარო, ეუბნები, რომ დატოვე, მიატოვე და სადღაც ჩააბარე.
ყოველდღიური ცხოვრება ვიტყვი რომ ძალიან რთულია და ამაზე ძალიან ხშირად არ ვლაპარაკობთ ხოლმე. ხშირად გვაქვს პრობლემები, მაგალითად სკოლასთან მიმართებაში, ბაღთან მიმართებაში და ამაზე ვიწყებთ მშობლების საუბარს, როდესაც უკვე ეს პრობლემები ისეთ ზღვარს ცილდება, როდესაც ჩვენ აღარ შეგვიძლია მართვა და უბრალოდ გამწარებულები ვიწყებთ ხმის ამოღებას. სამწუხაროდ პრობლემები იწყება გაღვიძებიდან, დილიდან, როდესაც უნდა აჭამო ბავშვს, მაგალითად შეიძლება ბავშვს ჭირდებოდეს სპეციფიური საკვები. იწყება გარეთ გასვლიდან, როდესაც ბავშვს ჭირდება ადაპტირებული ტრანსპორტი, ადაპტირებული გარემო. იწყება სკოლაში შესვლიდან, ბაღში შესვლიდან. უფრო სწორედ იმ დღიდან, როდესაც შენ მოგინდება ბაღში ან სკოლაში შეიყვანო ბავშვი. იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი კანონმდებლობით ბაღიც და სკოლა ძღია და თითქოს ამის უკან სათანადო ფინანსებიც დგას, რაც ძალიან დიდი გამარჯვება და წინ გადადგმული ნაბიჯი ბოლო პერიოდის საქართველოში, უცნაური რაღაც შევნიშნე. უმოქმედობით ხდება უკვე აი ამ სისტემაში შენი შვილის იმ გარემოში ინკლუზიის ხელშეწყობა. ანუ სათანადო მხარდაჭერას არ აძლევენ, მიუხედავად იმისა, გაქვს ფინანსებიც, შეიძლება პროფესიონალიც იქირავოს. პრობლემაა პროფესიონალის მოძებნაში, პროფესიონალის განსაზღვრაში, რომელმაც ჩვენ შვილთან უნდა იმუშაოს. და როდესაც ძალის ხმევით შენ შვილს როგორც იქნა ახვედრებ ბაღში, ბაღი არასათანადოდ უჭერს მხარს. ზოგჯერ არ იციან, ზოგჯერ იციან, მაგრამ უბრალოდ სისტემის შეცვლა არ უნდა და დამკვიდრებული სტერეოტიპების დამსხვრევა არ უნდა. და იცერე ყავდეს შვილი, მაგრამ მე დიდად არ მივხედავ. ანუ უმოქმედობით გიშლიან ხელს და უშლიან შენ შვილს ხელს იმისთვის, რომ იყოს თანატოლებთან. შეიძლება შეზღუდული შესაძლებლობის ქონე ბავშვს სჭირდებოდეს ცოტა მეტი ძალისხმევა, ცოტა მეტი ყურადღება და ბიძგი იმისთვის, რომ თანატოლთან ითამაშოს, ხო? მაგრამ აღმზრდელიან მასწავლებელი გეუბნება, რომ მე ამისთვის დრო არ მაქვს, იმიტომ რომ 40 ბავშვი მყავს მისახედი. ანუ 40 ბავშვს უნდა მიხედოს, მაგრამ შენი შვილი მაინც განსხვავებულია და იმ 40 ბავშვისგან განსხვავდება და შენთვის არ მცალია. ხო, ამით რა გამოდის? შენი შვილი კვლავ იზოლირებულია თუნდაც ბაღისავე სივრცეში. ანუ რეალურად ინკლუზია არის ძალიან ფასადური და ძალიან ხელოვნური. რეალური ინკლუზია, ანუ ურთიერთობის დამყარება სხვა ბავშვებთან, მათთან ერთად გაზრდა, სწავლა განვითარება, ხო? რეალურად არ ხდება. ისევ ვამბობ, რა თქმა უნდა, შეიძლება გამორჩეული და განსხვავებული კარგი შემთხვევები არსებობს, მაგრამ სისტემურ დონეზე ასია. ყოველ შემთხვევაში ჩვენი როგორც მშობლების განცდა ეგეთია. უმოქმედობით ხელშეშლა ინკლუზიაში შეიძლება მიგვიყვანოს ძალიან ცუდ რაღაცამდე. პირველი ის, რომ ვიღაცამ შეიძლება თქვას, აი ხო გავაკეთეთ ინკლუზია, მაგრამ ფაქტია არ მუშაობს. და დამნაშავის ძიება დაიწყოს იქ, სადაც ჩვევიათ. ანუ ხელი გაიშვირონ თვითონ ბავშვის მდგომარეობაზე, იმიტომ რომ ჩვენთან ხო ესე ვაზროვნებთ, რომ თუ რამე პრობლემა არსებობს შეზღუდულ შესაძლებლობებთან დაკავშირებით, ეს თვითონ ამ ადამიანის ბრალია. ანუ ჩვენ მხოლოდ ტერმინი შევცვალეთ, შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანი დავარქვით ადამიანს, რომელსაც მხარდაჭერის ცოტა განსხვავებული ფორმები სჭირდება, მაგრამ აზროვნებით ჩვენ კიდევ ვაზროვნებთ სამწუხაროდ საზოგადოება, რომ ეს ადამიანი განსხვავებულია და ის განსხვავებულად უნდა ცხოვრობდეს, მას რაღაცეები არ შეუძლია, ანუ მას არ შეუძლია. გარემოს კი არ შეუძლია, ან შესაძლებლობები კი არა აქვს განსხვავებული და შეზღუდული. არამედ თვითონ არის პრობლემა. აი ესე არის მიჩეული საზოგადოება და ამიტომ თუ აი იმ სივრცეებში, სადაც ოფიციალურად კანონმდებლობა